როგორ მოხვდით ციხის საავადმყოფოში ქირურგი კაცი? პატიმრები თუ მე არ ვიყავიან გარეთ ჩემი მანქანა არ იდგა, საოპერაციოში არ შევიდოდნენ. ხალხ ჩაიტყავდნენ, ხალ მუცელში ჩაიტყავდნენ, რომ მოხვედრილი იყვნენ საავადმყოფოში და სამოთხე იყო იმ პირობებთან შედარებით. ბევრი ჭორმართალი ლეგენდა დადის დურუ ხურცილავაზე. აი თქვენ რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? ეს იყო ტიპიური ყაჩაღი. ყველა ნარკომანი იყო. ქურდები? კი. ასე იმპერატიულად მითხრა. ნაოლს ესენი უნდა გადარჩნენ. სამი იყო. უფროსი ძმა, უმცროსი ძმა და გეგა კობახიძე. ვურთულებდი ჭრილობას, რომ მეთხანს გაეჩერებიათ რა. ვიცოდი, რომ ცუდი აღსასრულისკენ მიდიოდნენ. ისე როგორ გადარჩით იმ დროს ასეთი სკანდალისგან? ედვარდმა დამიცვა. გამარჯობათ ხალხო, მოგეხსალმებით. გამარჯობათ ბატონო. დღეს არის ჩვენ უჩვეულო გადაცემა გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, პირველად ჩვენი გადაცემის ისტორიაში თემა შეეხება ისეთ რამეს, რომელსაც აქამდე არ შევხებივართ და ჩვენი სტუმარი არის ბატონი ნაულის ქობულია, ციხის საავადმყოფოს ყოფილი ქირურგი, ყოფილი განყოფილების უფროსი და საერთოდ ციხის ეგრეთ წოდებული რეზბალნიცას ყოფილი უფროსი. წლების განმავლობაში. როგორც ბატონი ნაოლისი მეუბნება, რომ თითქმის 50 წელზე მეტი იმუშავა ამ სისტემაში და ჩვენ ძალიან საინტერესო ისტორია გველოდება თუ რა ხდებოდა საბჭოთა პერიოდში და პოსტსაბჭოთა საქართველოში ციხის რეზბალნიცაში. ციხის რეზბალნიციდან დანახული საქართველო. ესე რომ შევხედოთ ფაქტობრივად ჩვენს დღევანდელ გადაცემას. გამარჯობათ და დიდი მადლობა რომ გამარჯობათ ბატონო იაგო. მაყურებლისთვის ვიტყვი, რომ ბატონი ნაოლისი მიუხედავად იმისა, რომ ასე გარეგნულად ამ შთაბეჭდილებას არ ტოვებს, 90 წელს მიტანებული ადამიანია და ბევრი რამე უნახავს ამ ცხოვრებაში. მე შორიდან დავიწყებ თქვენთან საუბარს. როგორ მოხვდით ციხის საავადმყოფოში ქირურგი კაცი? მაშინ, როდესაც ეს პროფესია იმდენად პრესტიჟულია, რომ ციხე ყველაზე ბოლოს მოუნდება ადამიანს, ალბათ, ქირურგისთვის. თქვენთვის რა იყო, როგორ ირჩევენ ციხის საავადმყოფოს ქირურგობას? იცით რა, მე დავამთავრე კლინიკური ორდინატურა ქირურგიაში და სხვათა შორის მინდოდა რაიონში წასვლა, რაღაც მქონდა ასეთი სურვილი რაიონში მემუშავა მთავარ ქირურგად იქ, მეკუთვნოდა ეგ პოსტი. ხო და ძალიან კარგი ხელმძღვანელი მყავდა, რომელიც ჯანელიძე გაგიათ ალბათ, ეს დიდი ქირურგი, იმის დოცენტი იყო რუბენ აფრასიონიძე ღირდალაძე. მგელი ქირურგი, აი ასეთ ამ ტერმინს მგელი ქირურგი, უძლიერესი ქირურგი, ყველა მიმართულებით კუჭი, საყლაპავი არის ქირურგიაში საერთოდ ყველაზე რთული ორგანო საოპერაციოდ. იმ საყლაპზე ოპერაციებს აკეთებდა ისე თამაშით რა, თითქოს რაღაცა ისე დიდი გამოსილება ქონდა ლენინგრადში ჯანელიძის კლინიკაში, თვით ჯანელიძესთან ერთად მიღებული და მართალი გითხრათ, მე მასთან გავიარე კლინიკური ორდინატურა 2 თუ 3 წლის მანძილზე მისი ხელმძღვანელობით მუშაობდი. სხვადასხვა თვითონ ძალიან უყვარდი, დიდ პატივსამცემდა, ხო, თქვა დანათესავებაც უნდა და ჩემი და რაღაცა ქალიშვილი ყავდა, ხო და რაღაცა, მაგრამ მე შევიკავე თავი, ძალიან მიყვარდა ეგ ჩემი მასწავლებელი და დავდექი უბრალოდ ნეიტრალური პოზიცია დავიჭირე და მოთხოვნადი იყო ჩემი პროფესია და უკვე რაღაცნაირად თითქოს ვცნობდნენ კიდეც და ჩემზე რამოდენიმე სისტემამ განაცხადა. მოთხოვნა იყო სამოქალაქო ხაზითაც, იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში ზემოთ ჩიტაძის ქუჩაზე იყო საავადმყოფო იქაც და იყო ამ პატიმრების რესპუბლიკურ საავადმყოფოში ქირურგიული განყოფილების უფროსის ადგილი. ადგილი ჯერ არ იყო უფროსის, მაგრამ ქირურგის ადგილი. ხო და ნუ ამათ ძალიან იაქტიურეს და ნუ ეხლა მეც გადავიხარე იქაც საითაც მეტი მოთხოვნა და სურვილი იყო, მაინც არის ეს ახლა ბუნება ადამიანის ასეთნაირი. კარგად რო დაგპატიჟებენ რა და წავედი და დავიწყე და მერე პატარა პრეამბულა კი გავაკეთე, რომ მივედი იქა, სხვა იყო ქირურგი განყოფილების ხელმძღვანელი, ცოტა ხნის შემდეგ ესე იგი რაღაც ოპერაციების გაკეთება მომიხდა და თვით სამინისტრომ თავიანთი ინიციატივით გადააყენეს ქირურგიული განყოფილების გამგე და მოითხოვეს ჩემი დანიშვნა, რომელზეც მე კატეგორიული ვარი განვაცხადე, მეუხარხულა და შემცხვა, მე რა არის კაცო, შეიძლება ერთხელ შეცდომა მოვიდეს, მე და ერთხელ მეც მართალი გამოვდიო. მაგრამ მე არ დამიჯერეს და დამაყენეს ზალით და იმ დღიდან მოყოლებული მუშაობდი და მოვდიოდი. მერე მალე გავხდი ქირურგიული განყოფილების გამგე. ძალიან ცოტა ხნით მთავარ ექიმად ვიმუშავე, მოადგილედ სამკურნალო დარგში და ამის შემდეგ დამნიშნეს დირექტორად რესპუბლიკური, ესე იგი რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი, იგივე კოლონიის დირექტორი რა, რესპუბლიკური საავადმყოფო კოლონია. დირექტორი და მოვდიოდი. ესე იგი მიმყავდა ქირურგიული სამსახური მე თვითონ, კი იყო განყოფილების გამგე სხვა, მაგრამ ჩემს უმისოდ იქ არაფერი არ კეთდებოდა, ყველა რთული ოპერაცია და საერთოდ ოპერაცია და საერთოდ მალე იმდენად რეზონანსული გავხდი პატიმრები თუ მე არ ვიყავი ან გარეთ ჩემი მანქანა არ იდგა საოპერაციოში არ შევიდოდნენ, ეხლა ისე ცუდად ნუ ჩავმართვ, ასე იყო რა. არ გაიკეთებდნენ ოპერაციას და მალე შემიყვარა პაციენტებმა, ასე ვთქვია, იმ სამყარომ, როგორ გითხრა, რამკიანებს კანონიერ ქურდებსაც ძალიან უყვარდი და პატივს სცემდნენ. მართალი გითხრათ, მეც რაღაცნაირად მათ უჭერდი მხარს ვაჟკაცურად, ეხლა ჩემი მოწოდებითა და იმითი მე კაცი ვარ და არა რაღაცა ვიღაცის მსახური და კი მინისტრი იყოს და კი მინისტრის მოადგილე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მერე შევარდნაძე გახდა ჩემი მინისტრი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრი და ნუ ხშირად შევარდნაძე მართალი გითხრათ ხალაზე საყვედურობდა ლაზიშვილები დავაწვინე, ბიზნესმენები დავაწვინე, ნუ ხალხი ასეთი მილიარდიანი, მილიონიერი ხალხი შიმშილით კვდებოდნენ და მართლაც იხოცებოდნენ ციხის იმაში სიტუაციაში. დავეხმარე რა. რითი ჯობდა ციხის სიტუაციას რეზბალნიცა? მე გამიგია რომ ბევრი ადამიანი ცდილობდა ციხიდან სხვადასხვა საშუალებებით თავზე ზიანი მიეყენებია და რეზბალნიცაზე გადასულიყო. ძირითადი მოტივი რა იყო ამისი? ამისი ძირითადი მოტივი სამკურნალო გარემო. 6 განყოფილება მქონდა. კარგი ექიმები, მათ შორის ძალიან კარგი შესახედავი ქალები, ქალიშვილები, ქალები. კარგი როგორ ვთქვათ, განათლებული ექიმები. ყველა ატყობს განათლებულს და კარგ სპეციალისტს, პატიმარის და ჩვეულებრივი ადამიანი. პირველი მოტივაცია ეს იყო. მეორე, ძალიან გარემო იყო შინაურული და ახლობრული. შინაურული და ახლობლული, ნუ მაინც იქ ყველა პატრონად ითვლება ის ექიმი, ის თანამშრომელი, სხვა ჩვეულებრივი სარეჟიმო და ოპერატიული ხაზით თანამშრომელი უფრო რბილია და უფრო სხვანაირად გუმანირობისაკენ არის მოწოდებული და მოტივირებული. და ასე შემდეგ და კარგი პირობები იყო, კარგი. ფაქტიურად კოლონიად არ ითვლებოდა. კოლონია იყო, მაგრამ კაცი შიგ არ თვლიდა, რომ კოლონიაშია და ციხეშია თავს. და რა გითხრათ, ქალებიც იყვნენ ძალიან ლამაზი ექიმები, მუშაობდნენ ესეც ეხლა რაღაცნაირად ამ წლების მანძილზე ქალებს დაუნახავ და რაღაცნაირად ურთიერთობა არ ქონებელი ეხლა სხვანაირი კი არა, მაგრამ სულიერი ფსიქო დამოკიდებულების აზრი და ასე შემდეგ და ყველას უნდოდა ჩვენთან მოსვლა. მერე რო დავიწყე მე ეხლა და ბევრი კარგი ოპერაციები გავაკეთე სხვათა შორის ევედეს საავადმყოფო ერქვა ჩიტაძის ქუჩაზე ბოლოში იყო ხელმარცხნი. მერე გადმოვიტე ბარნოვი იყო ნიკოლე ვასილევიჩ კოლია ბარნოვი უფროსი მაგ სამსახურის. მე არ უყვარდი სხვათა შორის, აი რატო არ უყვარდი, აზი არ ვარ, მაგრამ ისევ მაინც ჩემი მხრებით მივიწევდი წინ და რაღაცა მიშლიდა ხელს ჩვენ ჯდარშეს, რაღაც მომენტები იყო შემშელა არ გამიყვანა იმ ადგილზე. მაგრამ მე რაც მინდოდა ჩემით და თვითონ ხალხის მხარდაჭერით გარემოცვის და იმით ვიზარდე ნელ-ნელა გავხდი უფროსი და ეხლა იმაზე დიდი ადგილი არ იყო. სამართლოს უფროსადაც მე ხვეწებოდი ზემოთ, მაგრამ არ წავედი, არ მინდოდა ეხლა. მე სკალპელი მჭირდებოდა და იქ სკალპელით ვერ ვმუშაობდი. ეს ოპერაციები, რასაც თქვენ ატარებდით, ამის საჭიროება ჩვეულებრივი ადამიანისა ჯანმრთელობის გაუარესებიდან გამომდინარე დგებოდა თუ თვით დაზიანებას იყენებდა ეს ხალხი და ამაზე გიწევდათ რეაგირება? იყო თვის დაზიანებები, ბევრი. იყო დაჭრები შიგა ტრავმები. ავტოტრავმებიც იყო, თავისთავად ცხადია. ხალ აქ ჩაიტყავდნენ, ხალ მუცელში ჩაიტყავდნენ. უჭირდათ რა ცუდი პირობები იყო და რომ მოხვედრილი იყვნენ საავადმყოფოში და მაშინვე გადმოყავდათ, მოხდებოდნენ საავადმყოფოში და სამოთხე იყო იმ პირობებთან შედარებით. ციხეში რატო იყო, რა იყო ასეთი ცუდი მდგომარეობა ციხეში, გარდა იმისა, რომ გამოკეტილი ხარ, რაც თავისთავად ცხადია, რომ ცუდია, რომ ადამიანს მოტივაცია ქონდა, რომ საკუთარ სხეულზე მძიმე დაზიანებები მიეყენებინა, გადაეყლაპა რაღაც ნივთები ან რაღაცა, რომ მოხვედრილიყო, ეს ტანჯვა გაევლო და ციხის საავადმყოფოში გადმოსულიყო. იქ იყო სხვადასხვა მოტივები. ზოგჯერ იყო, რომ თქვათ, იმ სიმძიმის გამო და არ უნდა და ერთი კვირით იფიქრებს კაცი, რომ მოდი ერთი კვირა მაინც რაღაც ნორმალურ გარემოში ვიყო და მერე თუნდაც საცი და მომხდარა, ამიტომ ხან რაღაცას ჩაყლაპავდა, ჩაუკლაპიათ ნემსები, აი პატარა წვრილი ნემსები, რაც მაგათზე მაქვს ნაწვალები, გაჟონა უკანა კედლიდან გავიდა, ძლივს ვიპოვეთ, რენტგენოლოგი მაშინ არ იყო ეს კომპიუტერული და რაღაც რენტგენით ვაკეთებდი ყველაფერს, დიაგნოსტიკას და ძალიან გამიზნელდა ამოღება რა. ნაწლავის კედლიდან გავიდა უკან და იქედან ძლივს ვიპოვე. ხო. კიდე რა ტიპის ტრავმები გინახავთ? ასეთი რა ტიპის ტრავმები გინახავთ კიდე? შიგა. რომელიც ციხეში გადმოსაყვანად, ანუ საავადმყოფოში გადმოსაყვანად ჩაუდენიათ პატიმრებს. უცხო სხეულების ჩაყლაპვა გითხარით, ყველანაირი უცხო სხეული დანა ჩაუკლაპავს, ნემსები ჩაუკლაპავს, წვრილი საკერავი ნემსები. პრუჟინა, აი ზამბარა რომ არის, პრუჟინა ჩაუკლაპავს. 1000 რკინის სხეული, 1000ნაირი ლურსმნები თუ თქვათ, რაღაცნაირად ძალიან საშიში მახვილ პირიანი სხეულები ჩაუკლაპავთ. ყველანაირი, ესე იგი მე მქონდა სტენდი ავოღებული უცხო სხეულების ოპერაციულად. სხეული არ იყო დარჩენილი, რაც საყლაპავ მილში ჩაეტეოდა, რომ ჩანაყლაპი არ ქონდა პატიმარს რა. თქვენ ბევრ ცნობილ პატიმართან მოგიწიათ მუშაობა. დიახ. პირველი მე დავიწყებ დურუ ხურცილავათი, იმიტომ რომ თქვენ მითხარით, რომ რაღაცთან მასთან ქონდათ ურთიერთობა. საქართველოში ბევრი ჭორმართალი ლეგენდა დადის დურუ ხურცილავაზე. აი თქვენ რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? ვინ იყო ეს კაცი? რა უნდოდა და აი თქვენთან ურთიერთობის პერიოდში როგორ იქცეოდა? მე გეტყვით ეხლა ეს იყო ტიპიური ყაჩაღი. აი ყაჩაღი, რომელიც ამ თავის მისიის შესრულების დროს ყველაფერზე წავა. ეს მკვლელობა იქნება, ტრავმა იქნება, დაჭრა იქნება, თუ რაღაცა იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო თავისი, ისე იგი, სურვილის შესასრულებლად ქალი მოეწონება და თუ რაღაცა გაუპატიურებისთვის და რაღაცა არავითარ თქვათ რაღაც ხათრსა და რაღაცაზე არ წავიდოდა და არც უკან როგორმე თავისი, ისე იგი, სურვილის შეესრულებია. სხვათა შორის თვითონ ფიზიკურად ძალიან ძლიერი იყო. მსხვილ ნაკვთოვან ეს ძვლები ქონდა განსაკუთრებით მსხვილი, სახე ძლიერი და ფიზიკურადაც ძალიან ძლიერ შთაბეჭდილებას ტოვებდა. ახლა მისი ჩხუბები არ მინახია მე, მაგრამ რო შეხედავდა კაცი, ისეც შეეშინდებოდა რა, ისეთი შესახედაობა ქონდა. ურთიერთობა ეს გადაიჭირდა ხოლმე საკანში რო ყავდათ, აბრახურებდა კი გამოიყვანდნენ, მაგრამ გამოყვანისიც ეშინოდათ, გარეთ გამოყვანისიც. ან არ გაქცეოდათ, ან რაღაც სხვა არ მოეკლა იქ, ან რაღაცა ასეთი არ დაიზიანებია. თავიდან პირველი შეხვედრის დროს გადამიყვანეს თვითონ საგამომძიებლო იზოლატორის მთავარმა ექიმმა დამირეკა, ალეკო თვალავაძე იყო ასეთი, ალეკო თვალავაძე და დაოლისო დურუ ბუინო ძალიანო მითხრა და იქნებ გადმოხვიდე დამეხმარო რა. რა იყო მეთქი და რაღაცა რა ხან გადაიჭრა რაღაცა ხარისაო და აი გადაიჭრა აქა ეს საძილე არტერია ხო და ძლივს შემოასრო ჩემთან შემოიყვანეს რა კარები ჩვენ საერთო ქონდა რეზვალიცასა და საგამომძიებლო იზოლატორს და მოკლედ ასე დაწოლით და იმით შემოიყვანეს ჩემთან საოპერაციოში და მაშინვე დავიწყე რა ოპერაცია გავხსენი ნახე ეგ საძილე არტერიის ტოტი იყო დაზიანებული და გადავკვანძე, მაგრამ იმ ადგილას ასეთი იბიბირება მოხდა კუნთებში და კანქვეშ ჩაქცევა რა, მოასწრო უკვე და როგორც იყო გავაჩერე და მერე ვიღაცას დაურეკე, მე უთხარი სისხლთა ქირურგი გამომიგზავნე მეთქი არა მიანციდან. ხო და მითხრა თვითონ უსმენდა რომ დავრეკე და ისაო ბატონო დაოლის არ გინდა არ შეწუხდეო თქვენ რაც გამიკეთეთ მე ყოფაო. არა მე უთხარი მაინც მე მინდა გადამომოწმოს მეთქი სიზალხმა ქირურგმა ეს ისეთი ცოტა სახიფათო ადგილია მეთქი უთხრა და მოვიდა იმანას დახედა რაღაცები და არ გახსნა თავიდან არაფერი. თავიდან გამეცნო ასეთნაირად ბატონო ნაოლისო მეო მითხრა შენი ძმაკაცი რომ არისო გოგი ახალციხელი სარიშვილი გაგიგიათ მაგარი დამტყველი იყო პლეხანოვზე მართლა ჩემი ძმაკაცი იყო ასეთი კაი მაღალი ტიპი იქ აგვარი იყო პლეხანოვზე მაგასა და წერებს ატარებდა ისე იმას შორის მოხდა პირველობისთვის შეტაკება პლეხანებზე. და დუელი ჩვეულებრივ აი ადრე დანტესი და ისინი რო ატარებდნენ დუელს, ისეთი დუელი ჩაატარეს იმითი თავიანთი იმებით რა. ყავდა თავიანთი რო ესრებიან ხოლმე ამ დუელის იმას სეკუნდანტები და ასე შემდეგ. ამ გოგიმ და იმ მეორე პლეხანოველმა ბიჭმა სანაპიროს ქუჩაზე, მტკვრის სანაპიროზე სავანტყოფო რომ არის, დიდი უნივერმაგი რომ არის, დიდი უნივერმაგი. სანაპიროს რო გავდივართ ელბაქცის ახმარზე რო უნდა გადავიდეთ, ხელმარჯვივ იქ, აი იქ ჩაატარეს ოფიციალური დუელი. მაგრამ იმან აჯობა. ხო და ესროლა და ბარძაყის არტერია გაუხეთქა გოგი სარიშვილს. და თეგილის ახმეტელი იყო ასეთი. მაშინ ასე არ იყო დიფერენცირებული სიზლარცხა ქირურგია და ესე და თენგიზ ახმეტელმა პროფესორმა გაუკეთა და გადაარჩინა რა, გაკენა წარყვი და ისა და იმაზე გიждდებოდა ყოველთვის პატივისცემა. ციხეში იჯდა ეგეც? ციხეში იჯდა ეგ კაციც? ახმეტელი? არა, ახმეტელი კათედრის გამგე იყო. არა, ის ვინც დაჭრეს. ის ვინც დაჭრეს, მართალი გითხრათ, კი. კი. დურუს რა შეხება ქონდა ამასთან? ისა? დურუს რა შეხება ქონდა ამ კაცთან? არა, დურუს არაფერი ამასთან არა. ისე მოვაყორე ეს მე ისე. ცოტა ის დივერტისმენტი გამომივიდა, გადახვდი რა. და ხო და რა ვიცი, დურუს რა შეეხება ახლა? დურუ აი აქ თვითონ დაჭრილობები რომ მიიყენა რამოდენიმე ჯერ და ისა. თვითმკვლელობა უნდოდა თუ სავამტყოფოში გადმოსვლა უნდოდა? არა, თვითმკვლელობა არ უნდოდა. თავს დურუ არ მოიკლავდა, პროსტო უნდოდა რა იმ სიტუაციიდან გარეთ გამოსვლა უნდოდა და მერე საცა მოხდებოდა ახლა. სავადმყოფოში ჩემთან არ აწვენდნენ, იმიტომ ეშინოდათ მაგის იქ და არ ინდებოდა ან გაქცევა რა. აი ასე გავუკერავდი, დავადებდი ნაკერებს იქეთ აქეთ, ხო და არასაშიშ გახდებოდა და ერთხელ გაუკერე ასე ყველაფერი და შეიყვანეს საკანში. აბრახურებს დურუ. გამოვიყვანეთ მეთქი. ჯერ არ ვარ წამოსული ჩემს ობიექტზე. ისო ბატონ მაღოლისო მადლობელი ვარ ყველაფერი რომ გამიკეთეო და ალეკოსო თხოვეო მთავარ ექიმსო რომ ერთი რამოდენიმე დღე არ გამწეროს აქედანო სანაწილიდანო. ხო და აქ ვიქნებიო. კი ვეტყვი მეთქი ვთხარ და შეიყვანეს ისე ალეკოს უთხარი მთავარ ექიმს მოიწია ხო მე უთხარი დური თხოვა მეთქი რა შენც და მეცა რომ ერთი რამოდენიმე დღე ამ სანაწილის სტაციონარიდან არ გამწერო ხო და ას ალეკო მეუბნება ბიჭო მეო დურუს გამწერი ვარო თუ დურუ იტყვისო აქ მინდა დაწოლა ჯერო გაჩერდებაო მერე იტყვის არ მინდა თქვენი და ხელათ აახვევინებს შეუხვევდნენ ამ იმებს საფია და სხვას მიქონდა თავის ისა თვითონ კი არ მიქონდა და ემსახურებოდნენ რა. ის შავი სამყაროს წევრი იყო თუ შავი სამყაროს მიღმა მოძრაობდა? ამას ქურდი ვერაფერს ვერც ეტყოდა, არც ეტყოდა და ესეც ქურდებს არაფრად არ აგდებდა. ხო, ახლა ყველა ქურდს ეს გოგი ახალციხელი ასე დავრტველი ბიჭი ის იქ რო იყო ხოლმე იმ ქურდულ გარემოში და იმაში ცალიბუშში ხუთ ქურდს აქცევდა, მაგრამ უნდა მოერიდო იმას და დაემორჩილო ქვია რა, ხო და ესე იგი დურუს მე ხო მითხრა ალეკომ რომ კაცო, დურის გამწერია ვარ მე. როცა უნდა დაწვება რამდენ ხანსაც უნდა, მერე იტყვის. წამიყვანეთ ისევ ჩემს პალატაში. წაიყვანებენ იქაო და აი ასე დადის იქეთ-აქეთ როგორც უნდა. შევარდნაძის მოსვლა რას ცვლის ამ სისტემაში? შევარდნაძის მოსვლამ მოიტანა დიდი სიმკაცრე. როგორ გითხრათ? პრინციპულობა, სიმკაცრე, სამსახურებრივი მოთხოვნილობა. კორუფციის საწინააღმდეგო, მერე თვითონაც კარგად ჩაეფლო, მაგრამ ჩვენში რო დარჩეს. ახლა მე და ედვარდი ძალიან ახლო ვიცნობდით ერთმანეთს და ბოლო პერიოდში ელენე თევდორაძე ხო გაგიქიათ, ეს ნუ ჩემ კაბინეტში იჯდა. ხო და თევდორაძე ესე იგი ისე რა ქვია ბატონო ნაოლის მე ეხლაო რაღაციდან გირეკაო ხო და ედვარდ ამროსის რეზიდენციაში ვარო და კითხულობსო ედვარდ ამროსიჩიო ისევ ნაოლისია რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორიო მე ვთხარი გადაეცი ჩემს მინისტრს მეთქი ტელეფონი გადასცა და მადლობთ ბატონო ედვარდ რო გახსოვართ მეთქი მე ვთხარი ხო და მე ვთხარი არა ვარ დირექტორი მეთქი იმიტომ მიშა მოხსნა მიშა მოვიდა მერე და არა ვარ დირექტორი მეთქი მაგრამ ის მეთქი თქვენ რო წამბზანდით მე არ გავჩერდი მეთქი მოატყვე ვითომ მოიტყვი რა ეს თავი რაღაც ფლატშეურაცხყოფაში არ გადავაგდე არ გავჩერდი მეთქი ხო კარგიო მითხარა კარგიო კი ბატონო სხვათა შორის პატივს ერთი ორჯერ აღმადგინა თვითონ გაგდებული ვიყავი პაბეგი კახა თარგამაძე ვერ მიტანდა რატომაც მე არ ვიცი მაგრამ ვინც მე ვერ მიტანდა ვინც მე პატივს ამცემს და ხათრის და ჩემს მიმართ იმათ საქმე ყოველთვის კარგად მიდის კახა მალე გააგდეს მერე გაგაგდებო მეთქა მე ვთხარი შენი ვინ არის შენი გასაგდები შუაში ჩადგა ჯიმი მიქელაძე მოადგილე შენი გასაგდები ვინ არის და წავიწიე ხო და ეხლა მე და ჯიმი ძალიან ახლო ვიყავით და ძალიან თვალს ვიკრავს და როგორ ელაპარაკები შენ მინისტრს თვითონ როგორ მელაპარაკება მე ვთხარი მე ვინა ვარ ცხოველი ვარ გამაგდებს ხო და არ უნდა იცოდეს მინისტრმა თანამშრომელს როგორ ელაპარაკობს ასეთი შეტაკებები მქონია ბევრი. ცოტა უკან რო დავბრუნდეთ. თქვენ თქვით რომ შავ სამყაროსთან და ქურდებთანაც მქონია ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ ბევრი ოპერაციებიც გაქვთ გაკეთებული. რა გახსოვთ ამ ხალხთან ურთიერთობის დროს? რაზე იჯდნენ ეს ხალხი როგორც წესი და რა მორალით მოძრაობდნენ იმ პერიოდში, რაც შეიძლება დღევანდელ დღეს ცოტა განსხვავებული იყოს? თქვენ რა დაგამახსოვრდათ ამ ხალხთან? ქურდების ძირითადი სამუშაო და სამოღვაწეო მიზანი ეს თვით ქურდობაა. კარგი მომპარავი ეს კაი ქურდიც არის ესე იგი და ყველა იშვიათად რომ ყველა ნარკომანი იყო. ქურდები? კი. ერთი ტარიელონიანი არ იკეთებდა. ეს ის ტარიელონიანია დღეს? ისიც იჯდა თქვენ დროს? ისიც იჯდა თქვენთან ციხეში? კი, ჩემთან იჯდა. კი, და მეგობრობდით მე ტარიელი, კაი კაცია. ეს იქედან არის. ქუთაისიდან არის. ხო და კაი კაცი იყო და არის კაი კაცი, ეხლა ესპანეთშია. მოსკოვში რო იყო, მოსკოვში იყო ერთი პერიოდი. კვირაში ერთი ორჯერ მაინც დამირეკავდა რა. ხო და მეც პატივს ავცემდი, შესახედავადაც კარგი ტიპია და კულტურული კაცია რა და მართალი გითხრა, რო გითხრათ ეხლა აი ესე თუ დაენდობი, ენდობი, ოჯახსაც ენდობი და ენდობი ახლობლობას, ის თავის საქმეს აკეთებს სხვაგან, რაც არ უნდა. ქურდობა თუ სხვა ამბებია, რას მორებია თუ რა. და ასე შემდეგ. ეხლა ესპანეთშია. და ეს ქურდები ნარკოტიკების გამო იდნენ იქ თუ უბრალოდ ფაქტი იყო რომ ნარკომანები იყვნენ? ერთადერთი ტარიელონიანი არ იკეთებდა და სხვა არ მინახია რომ ქურდი ვინმე ვახო დარცმელიძე იყო ერთი კიდე ქურდი იქედან ფოთიდან. მაგარი ავტორიტეტი იყო. ძალიან დიდი ხათრი ჰქონდა ჩემი. იჩხუბეს მაგან და პუჭურ სეროჟა იყო ქურდი ასეთი, სომეხი იყო, პუჭურ სეროჟას ეძახდა. სხვათა შორის კეთილი კაცი იყო ისე, კეთილი როგორ გითხრათ. პატივს გცემდა ხოლმე ხარ რაღაცას მოგვართო და რაღაცებს და ამან და ვახო დარსმელიძემ, პუჭურ სეროჟამ და ვახო დარსმელიძემ იჩხუბეს და ამან ჩაარტყა აქ წელის არაში თირკმელი დაჭრა. ამ პუჭურ სეროჟა მე გავუკეთე ოპერაცია. ხო და იმას ჩაარტყეს იმისთვის. იმ პუჭურ სეროჟას აღარ დატოვეს ქურდად რა. ეს ვახო დარქმელიძე პატიმრებსაც უყვარდათ, თანამშრომლებსაც გვიხაროდა ხოლმე ეგ რომ მოვიდო და რაღაცა ტარიელონიანი რო იყო ჩვენთან, თანამშრომლებსაც გვიხაროდა რამე თუ ეს როგორ გითხრათ, აი ესეთი ჭირვეული პატიმრები რომ არიან რაღაცა თანამშრომლებს ეჭიჭყინებიან, სულ ყველა ნარკოტიკებს ითხოვს. ძირითადად ქურდები შეკლული ვიყავი, მირზოები იყვნენ ძმები. ჭიპია და თემურა. ჩემი ტანისანი იყვნენ რა, ხო და მაგრამ ქურდულ კანონმდებლობა ქვია თუ ქურდულ ზაკონში მაგრები იყვნენ, ვერ შეედაებოდა ვერავინ. ერთხელ მესამე სართულზე ვართ და ნარკომანი იყო მაგარი ორივე ძმა და სულ ნარკომანები იყო, ესე ყოველ წუთში ნარკოტიკს ითხოვდნენ და კომისია დაждდებოდა და განუსაზღავდა ახლა ნარკომანია და ისა, ნუ თქვათ 5 ამპულა გაუკეთეს დღეში. ესენი მარტო 5 არ ყოფილი, 7 უნდა გამიკეთო, ამაზე იყო სულ ჩხუბი ამ ექიმებსა და ამ ნარკომან სხვებსაც, მაგრამ ქურდს ავტორიტეტი ჰქონდა ახლა და იმას ისე ადვილად ვერ ეტყოდი რაღაცას. ხო და მაგრად ვიჩხუბეთ, მესამე სართულზე ვართ იმაში რა ქვია საავადმყოფოში. ხო და კარები შიგნიდან ჩავკეტე და ვიჩხუბეთ და მართალი გითხრა დავარტყი ხელი და ტახტი იდგა იქა და წაიქცა ეს ქურდი. ამ იმაზე თემურა იყო. სახელი ერქვა თემურა მირზოე. გაუმეჭიმა და მეც გაუქარე და მოღუთაქე ერთი და დავარდა იმაზე რა ქვია ტახტზე. და გოგი ახალციხელი მაშინ რეზვალიცაში იწვა და გაუგია ნაოლისი ჩხუბებსო და წიხლი დაარტყა შემოანგრია კარები და ახლა მე დამიჭირა მაინც მე გამაჩერა რა ქურდ არ მოკიდა ხელი. მერე შემოვიდა ფუსო ქუჩულარია იყო მამამისი ცეკას დივანი იყო ქურდი იყო საკონიკი 2 მეტრიანი ტიპი იყო ჯოხს ატარებდა აი ასე ჯოხს და რო შემოვიდა მიხვდა ახლა მაშინვე გაირკვა სიტუაციაში და ამ ჭიპიას აქ თორაკალური ფისტულა ქონდა გულმკერდის არეში და ამის გამო ითხოვდა ამ ნარკოტიკებს, რომ მტკივა არ მტკივოდა არც არაფერი, მაგრამ უნდა ნარკომანი. გაერკვა უცბად საქმეში და გაუქანა და ამ თავის კოლეგას ქურდს ამ ჭიპიას ჯერ აქ მხარში ჩაარტყა ჯოხი და მერე ამ ფისტულაში ჩაარტყა. აუ ამან ატეხა ყვირილი. იგორ კაკოი ვორგოთ იზარიფა ზაკონო ვარაგორ ბიოს და ასეთი ამბები და ისეთი კივილ-ჭყივილი ატეხა რა ამ ქურდმა რა. მოკლედ იმან უთხრა დავაი გორდ მალჩი ხვათი ტებე გორდ ნაგლოსტი და ახლა ნუ საწავიდა და ეხლა მაინც. რა პრივილეგიები ქონდათ ქურდებს ზოგადად საჯელახსრულებით სისტემაში? თქვენ რა გიგრძნიათ, რომ ამათ ეს ქურდია, ამიტომ ეს პრივილეგია აქვს და უბრალოდ ჩვეულებრივ ადამიანს იგივე დანაშაულისთვის მჟავრდებულს პირობითად ეს არა აქვს. მაგათ თავიანთ პრივილეგია ქონდა თვითონ კონტინგენტში. ისინი აფშიაკებს აგროვებდნენ, ფულებს აგროვებდნენ, რაღაცებს მოგროვებდნენ და ამათ პატივცემდნენ. ციხეში? თვითონ ამ ქურდებს. კი, ციხეში გროვდებოდა ეს ფული? თუ გარეთ გროვდებოდა? არა. იქვე შიგნით ვიღაცა შემოგზავნიდა ან პატიმარი მიწერდა მშობელს და შემოუტანდნენ რაღაც ტაიკომ რა, ჩუმად რაღაცა. ხო და ამ ქურდებამდე მიდიოდა ეგა და ეს პრივილეგია ქონდა რა, ანუ აფინანსებდნენ ქვია რა ასე. თქვენ თქვით რომ ეს ქურდები ნარკომანები იყვნენ ძირითადად არ და რამოდენიმე გამონაკლისისავე და წამალი საიდან მოქონდათ ციხეში? წამალი ჩუმად შემოდიოდა მაშინ? ხო, ინკოგნიტოდ შემოქონდათ მაგის შემომტანები ცალკე იყვნენ რომელიც რამდენი დაუჭერიათ შემოტანისათვის. ხო, შპრიცი როგორ უნდა შემოეტანა? შპრიცი ატომური ბომბი შემოქონდა თუ და შპრიცი შემოტანა. ყველაფერი შემოდიოდა. ყველაფერი შემოქონდა. ეს ანუ ფულს იხდიდნენ იმაში რომ შემოსულიყო ციხის ადმინისტრაციასთან. ციხის ადმინისტრაციასთან არა, ესე ძირითადად შემომტანზე მუშაობდნენ. ეხლა ციხის უფროსი ახლა მე ვთქვათ ციხის უფროსად ვითვლებოდი მე კოლონიის უფროსად რეზმალიცის დირექტორად ეხლა მე გამიბედავდა ახლა ფულს მოგცემ და ის შემომიტარნო. თვითონ სისტემას რა ქონდა, აი მაგალითად ნარკოტიკი მიეცით ამას ამბობდა სისტემა თუ აი რა შემთხვევაში გაიცემოდა ამ ნარკოტიკი ნარკომანებზე ციხეში? ნარკოტიკი გაიცემოდა ძირითადად რაღაცა სომატიური დაავადება უნდა ქონოდა, ესე იგი ან ჭრილობა, ან ფისტულა, ან სიმსივნე, ან რაღაცა ესეთები, რომელიც ტკივილს იწვევდა და გამართლება რო ქონოდა რა ნარკოტიკის გაცემას. ხო, ისე ამაზე მხოლოდ და მხოლოდ კომისიურად ხდებოდა მის გაცემა. საექიმო კომისიით ნარკოლოგებიც მონაწილეობდნენ შიგა და აი ასე იპოვებდნენ ამ უფლებას რა. დიდი ჭიჭყი და დიდი ისინი იყვნენ. ამ ამბავთან დაკავშირებით დიდი ომები იყო ხოლმე. ეს იყო ყველაზე საძაგელი პროცესი რა ამათთან ურთიერთობის რა. ნარკომანი ხო ეს აუტანელი ადამიანია ეს. იცით რა, ესეთი უხერხული შეკითხვა უნდა დავსვა. ყოფილა თუ არა ვთქვათ შემთხვევა, როდესაც სისტემას წინასწარ რომელიღაც პატიმრის სიკვდილი უნდოდა პირობითად და უთქვამთ, რომ აი ამას არ უმკურნალოთ. ან დაიკიდეთ ეს ამბავი. ამას ჯერაც ერთი ვერავინ ვერ გაბედავდა. ეს ხო დანაშაულია. ყველანაირი მკვლელობა დანაშაულია და ამას ვერც ვერავინ ვერ გაბედავდა და არც არავის არ ჭირდებოდა ვთქვათ ასეთ საქმეში ჩაეყო ხელი. რაში ჭირდებოდათ? მაგას არა. და ესე იგი პირიქით ძალიან როცა ექიმი ცდილობდა რომ პატიმრისთვის კარგად მიეხედა, ფასდებოდა ქვია როგორნაირად. ავტორიტეტი ქონდა ასეთ ექიმებს და ასეთ ხალხს, პატიოსან ხალხად ცვლიდნენ. კარგ ადამიანებად თუ თქვათ ბოროტული ზრახვა აქვს ექიმსა და რაღაცა, ის რაგით კაი ექიმი იყოს, არავინ არ დაუჯერებს. იცით რა მაინტერესებს, აი მაგალითად არ მინდა დავარქვა ქრთამი, მაგრამ რა იყო ჯილდო იმისთვის, რომ პირობითად ვიღაცა გადაიყვანეს რეზბალნიცაში, ვიღაცას გაუკეთეს ოპერაცია და კმაყოფილია ვთქვათ ეს პაციენტი ამ შემთხვევაში. ჯილდო რა შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი გაგვიგია განსაკუთრებით მანი, მანი, ფული რა. ჩვეულებრივ ფული ტრიალებდა ყველგან რა. ჩვეულებრივი ქართული ფული, რუსული ფული იყო მაშინ, რუბლები. და რა ფასებზე იყო საუბარი? ანუ ბევრი ფული ტრიალებდა თუ აი ის ბევრი ფული ტრიალებდა და ბევრს იხდიდა ხალხი ასეთი ტიპის პრივილეგიებში თუ ახლა გადაყვანა, გადმოყვანა გააჩნდა ქურდების გადაყვანის უფლებას ასე ადვილად აიძლეოდნენ, სამინისტრო ერევოდა ყველა ეშალონები უნდა მოეარა უფლებას ამის შესახებ, ქურდის შესახებ. ისე ჩვეულებრივი რიგითი პატიმრების გადაყვანა ადვილი იყო, თქვათ შეიძლება თქვათ ყალბი დიაგნოზითაც რაღაცა დაგერქვა რომ აი ეს ქვია თქვათ კუჭის წყლულია, თქვათ რაღაც პროქტოლოგიური დაავადება სისხლდენები, რექტალური სოლიათლა რაღაცა და ასე სხვა და ხო და ქურდები უფრო კაც კონტროლზე იყვნენ გადასაყვანად. ხო და მაგაზე გვამოწმებდნენ ხოლმე. მე თვითონ კომისია მქონდა რეზმანიცის უფროსი რო ვიყავი, ყველა სპეციალისტი შედიოდა, თერაპევტი, ქირურგი, ნარკოლოგი, ნევროპათოლოგი, ინფექციონისტი და 1000 ფსიქიატრი და 1000. ყველა სპეციალისტი მყავდა. მე ვიცი რომ თქვენ იყავით თვითმფრინავის ბიჭების ექიმიც. ხალხის რომელმაც ქვეყნიდან ივერიელები. ხო, აი ეგ ეპიზოდი მომიყევით. თქვენთან როგორ იწყება ეს ისტორია? ბატონო? როგორ იწყება ეს ისტორია თქვენთან? თქვენ რა იცით ამ დროს ამ ხალხზე? მე ესენი პატრის ლუმუმბას ინსტიტუტში სწავლობდნენ მოსკოვში და იქედან გაიცნეს, იქ საზღვარგარეთის ხალხი სწავლობდა კიდე, შუა აზიიდან, სხვა კაპიტალისტური ქვეყნებიდან და იქედან აეცრათ ამათ, რომ ამ ძმები ივერიელები რა, ივერიელები ორივენი უფროსი და უმცროსი, ესე იგი ამათ უნდათ გაქცევა. გაქცევა უნდათ და ესე იგი აქ ცუდ ადგილას ჩაატარეს ეს. არ იყო კარგად დაგეგმილი. ხო და არ დავბალავ და შეიძლება და ისე მაგათი აყვანა რომ ვთქვათ არ დაეჭრათ არისა, მაგრამ ეს შევარდნაძის ზედმეტი აქტიურობით ეს დაჭრეს კიდეც და ისეც და რა ვიცი და მაგარი ჭრილობები გეგა კობერიძე, კობახიძე, უფროსი და უმცროსი ძმები ივერიელები, უმცროსი ძმა იყო რაღაც კლასიკური გარეგნობის ის კაი ბიჭი იყო. ხო და გეგა გაგიგიათ ხო კობახიძე ხო? რა კულტურული ბიჭი იყო ძალიან. რა ტიპის დაზიანებები ქონდა თქვენთან რომ მოიყვანეს? მაგათ მაშინ ამას უფროს ივერიელს ქონდა სკვაზნოი რანერი ფილტში გამოვალი, აქედან რომ მოხვდა მეორე მხარეს გაიარა. და შეიძლება და ისე აეყვანათ არ ექნათ ეგ არა. ეს ბატონი ედვარდის აქტიურობა იყო უფრო ალბათ. და მოყვა ედვარდი სხვათა შორის და რომ გამოვედი ახლა მე და საოპერაციო წინა ოთახში რომ შევიყვანე, შემოვიდა უკვე ედვარდი. ასე იმპერატიულად მითხრა, ნაოლის ესენი უნდა გადარჩნენ. შევესწრები ბატონო ედვარდი, გადარჩნენ რა ის კი არ არის. ხო და შევეცდები მეთქი. რამდენი კაცია დაჭრილი აქედან? სამი იყო. უფროსი ძმა, უმცროსი ძმა და გეგა კობახიძე. და რა ტიპის ერთს ჰქონდა ფილტვები დაზიანებული, მეორე გეგა კობახიძეს ფეხზე იყო. ორივეს გეგას და უმცროს ძმას ფეხის არეში ჰქონდა, კიდურის არეში და კიდე იყო მეოთხე, გვარი არ მახსოვს, ის მოვიდნენ და წაიყვანეს, არ დატოვეს ჩვენთან. იმასაც მძიმე ჭრილობა ჰქონდა და მერე არ გამოჩეილა ის მოკვდა თუ რა დაემართა, გვარი აღარ მახსოვს. იქ არქივში შეიძლება და მათი ანუ რეაბილიტაციის შემდეგ სწრაფად გადაიყვანეს თქვენგან თუ იქ რა ხდებოდა იმ პერიოდის განმავლობაში? აი მან ვიცი რომ ხელმოწერები გროვდება მათი არ დახვრეტის მოტივით და ასე შემდეგ. ანუ თქვენი თვალით ის პროცესი როგორ მოვალ თქვენთანვე კაცურად ვეტყვი, კაი კაცი ხარ გატყობ და ნუ ურთულებდი ჭრილობას რომ მეთხანს გაეჩერებიათ რა. იმ ფორმაში ვწერდი რომ ვთქვათ მე თავი დამეცვა ხო და ახლა ესე ვიცოდი რომ ცუდი აღსასრულისკენ მიდიოდნენ და ისა და ახლა კაცურად უთანაგრძნობდი. პერესტროიკა რას ცვლის თქვენ ცხოვრებაში? ციხის ციხეში რა იცვლება პერესტროიკის შედეგად? რა გითხრათ, იცი, მე მგონი ციხეზე დიდი გავლენა მაგას არაფერი არ მოუხსენია. გარბაჩოვის პერესტროიკაზე. არაფერი ესეთი ძირეული არაფერი არ შეცვლილა, რაც როგორც ცხოვრობდით, ისე განვაგრძობდით ყოფას. და შევარდნაძის წასვლა და პატიაშვილის მოსვლა? პატიაშვილი რამდენად ერევა ამ საქმიანობაში და რამდენად აინტერესებს ეს, რასაც თქვენ აკეთებთ? შევარდნაძე ერეოდა. ცოტა ხანს იყო, მაგრამ სულიკო ხაბეიშვილი იყო დაჭერილი და მაგასთან ერთხელ შევედი კრიტს ეძახიან ციხეს, დახურულ ციხეს, იყავდათ ეს სულიკო ხაბეიშვილი ცეკაცდივანი რა. ედვარდის და ერთხელ კომისიით შევედი მე და უნდა ისა და სულიკომ შემომითვალა რა. პატარა ზაპისკა მომწერა შიგნით აკავე. ბატონო ნაოლისო თუ შეიძლებაო გამსიჯეთო შემომბრძანდითო. ის არის პატიაშვილია უკვე. უფროსი ცეკაცდივანი. ავდექი მე და გადმოურეკე მახარაძე იყო საქართველოს უფროსი. მე ვთხარი, გაერქვა სახელი. ესე ბატონო ჩემი მეთქი ხაბეიშვილმა მთხოვა მეთქი რომ გავსინჯო მეთქი. ხო და არავითარ შემთხვევაში ბატონო ნაოლისო არ მიეკარო, არ გაიარო საკათანოც. ასე ხელით ვანიშნე რა, მე მაპატიე მეთქი უთხარი რა, მიხვდა და გაჩერდა ხა გამოსილი კაცი იყო და. რატო თქვენი აზრით რატო აგიკრძალათ მიკარება? რატო ამიგზალა და ვითომ დახმარება გვინდოდა ჩვენ იმისი და ვითომ არ ვფიქრობდი და ვერც გამბედავდი რაც ერთი და მეორე ამ მახარაძეს სამართლოს უფროსი იყო. მე თუ რაღაცა ჩავიდენი, მაგასაც მომაყოლებდნენ ზედა რა და ამიგზალა კატეგორიულად. არავითარი გასინჯვა. უცნაურია. უცნაურია, რომ ერთი ცეკას მდივანი მეორე ცეკას მდივანს პატიმარს ექიმის მომსახურებას უბრძოლავს. ძალიან გასაკვირი იყო და ეს პატიაშვილი ამ ედუარდიზე არანაკლები წუნკალი არ იყო სხვათა შორის. ვიცნობდით ახლო ერთმანეთს და ისევე რა. ასაირად. ტექნოლოგიურად რა იცვლებოდა ამ პერიოდში, აი 60-იანი წლებიდან 80-იან წლებამდე? ტექნოლოგიურად რა იცვლება ამ სფეროში და ზოგადად რო შევადაროთ ციხის საავადმყოფო საბჭოთა პერიოდში და ჩვეულებრივი საავადმყოფო მედიცინის დონით? რა განსხვავება არის, რითი ჩამორჩება ან რითია უკეთესი ციხის რესპუბლიკური საავადმყოფო სხვა სამოქალაქო საავადმყოფოებისგან? მე ჩემ შემდგომ პერიოდში ციხიდან და მათ საავადმყოფოდან ძალიან ხშირად გაყავდათ პატიმრები გარეთ საოპერაციოდ. არც ერთი კაცი არ გამიყვანია ჩემი უფროსობის და ხელმძღვანელობის პერიოდში. ყველას ადგილზე თვითონ ვეხმარებოდი, თუ მჭირდებოდა სხვა სისხლთა ქირურგი, ნეიროქირურგი ან რაღაცა, შეომყავდა და გარეთ არ გამყავდა რა, რო არ გამختارიყო სალაპარაკო და სააურზაურო. გარბაჩოვის პერიოდმა ცოტა მუხრუჭები მოადუნა შედარებით. ცოტა მოეშვა. აქეთ წამოვიდა უფრო ადამიანური ჰუმანირობისაკენ უფრო საქმე. ხო, მაგრამ თლათ არა რომ ისა რა ქვია. თავისუფლება ისეთი ნათელი არა. და ამა 9 აპრილის მერე, როდესაც კომუნისტები ძალაუფლებას კარგავენ და ეროვნული მოძრაობა ძლიერდება. მათ შორის ზიად გამსახურდია ცოტნელა მოდის უკვე ხელისუფლებაში. ეს რას ცვლის თქვენს სამსახურში და პატიმრები როგორ უყურებენ ამ პროცესს? ეხლა როგორ გითხრათ, ეხლა პატიმრებს ძალიან არ უგზნიათ ეს. მე და ზვიადიც მაგაცები ვიყავით, მეგობრები ვიყავით, გამსახურდია. ძალიან მეგობრობდი, ძალიან უყვარდი მე და ხათრი ქონდა და მე ძალიან მიყვარდა მასეთი პრეზიდენტი და ეროვნული ღირებულების და თვისებების კაცი. მე არ ვიცი თქვენ როგორ იცით, მაგრამ არ ყოლია. თქვენთან რა შეხება ქონდა მას? საიდან დაიწყო თქვენი ურთიერთობა? ზვიადისთან? როგორც ვიცი, ის ციხეში არ ყოფილა საქართველოში. არა, ციხეში არ ყოფილა. უბრალოდ იცით, რაღაც მომენტებში გავიცანით ერთმანეთი ჩვენ და ესე იგი მერე თვითონ რაღაც ხათრით განეწყო და პატივისცემით ჩემს მიმართ და უყურადღებოდ არ მტოვებდა და იმის ქვეშ ვყავდი ყოველთვის. როგორ გითხრათ, თავისებური კონტროლის როგორი პატივისცემის თვალსაზრისით რა ესეთი. ხო და მე ვგრძნობდი ამას, რომ პატივისცემდა. მერე დაწინაურება მთხოვა მინისტრად უნდოდა გადავეყვანე, ჯანმრთელობის მინისტრად. ქალი ყავდათ, ხო და მაშინ მინისტრ საბჭოს თავმჯდომარედ ითვლებოდა ვიღაც, იმან მომაკითხა სამსახურში და ბატონმა ზვიადიმ ძალაო, რომ ნაოსნილისი უნდა იქნეს მინისტრიო ჯანდარი. არ მინდა მეთქი დამავიწყდა, მეორე კაცი იყო რა. მე ვთხარი ძალიან აფთხოვთ მეთქი, არ მინდა მინისტრობა, ჯერაც ერთ კაც რო არ გინდა რამე, იქ ის ამავე არ გამოგივარდა. თუ არ დამაძალებთ, მადობელი ვიქნებ. აი საცავარ იმ საქმეს გაგიკეთებთ კარგად. ოპერაციები გექნებათ უღალატო, სამსახური უღალატო, ყველა ასპექტში და ასეთნაირად შევესწრები რაღაცა. წელიწადში დაახლოებით რამდენი ოპერაცია, რამდენი ადამიანი იყო სტუმარი საავადმყოფოში, რამდენი პატიმარი? რა ტიპის დატვირთვა გქონდათ დაახლოებით? 300-400 წელიწადში. ანუ ყოველ დღე ფაქტობრივად ყოველ დღე ოპერაციები იყო? ყველა სხვა ოპერაცია არ ჭირდებოდა თქვათ, სხვადასხვა იყო ინფექციური პროფილის, კანვენის პროფილი, იყო თერაპიული, კარდიოლოგიური პროფილებით და ასე შემდეგ და სხვადასხვა პროფილებით და იყო ქირურგიული პროფილი, ზოგად ქირურგიული, სხვა ქირურგიული პროფილებითაც. და ასე ქირურგიულს ძირითადად მე ვაკეთებდი ყველა. საბჭოთა კავშირის სხვა მსგავს დაწესებულებთან რა ტიპის ურთიერთობები არსებობდა? იერარქია როგორ იყო მოწყობილი ამ სფეროში? თქვენი უფროსი თუ ხელმძღვანელი, აი საბჭოთა კავშირში ვინ შეიძლება ყოფილიყო და ვთქვათ, აი როგორი ტიპის ურთიერთობები არსებობდა მსგავს ორგანიზაციებში? დამოკიდებულება. ეხლა იყო საქართველოს, ესე იგი, შინაგან საქმეთა სამინისტრო და საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც შედიოდა გინდა. და თქვენ ᲨᲡᲡ-ში შედიოდით? ბატონო, თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროში შედიოდით? შინაგან საქმეთა სამინისტრო. არა ჯანდაცვა, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო. და სხვაგანაც ეგრე იყო ეს ციხის საავადმყოფო. ყველგან ასე იყო. იმისი. რა იცვლება საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ? თქვენ ამის მერეც ინარჩუნებთ თანამდებობას და ფაქტობრივად მე ერთ რამეს გეტყვით, რომ გაფუჭდა ბევრი ხალხისათვის. კარგი იყო საბჭოთა კავშირი. რა იგულისხმება ვთქვათ, აი იმ თქვენ სფეროში რა გაფუჭდა იმ პერიოდში? ჩემ სფეროში რა გაფუჭდა? გაფუჭდა ის, რომ მკურნალობა იყო უფასო. მკურნალობა იყო მაღალკვალიფიციური. ესე იგი, ადამიანის ჯანმრთელობაზე, ზოგად სოციალურ მდგომარეობაზე სახელმწიფო ზრუნავდა და მას, ვისაც ამ დარგში ევალეობდა კურირება და ვთქვათ ხელმძღვანელობა, აქ თუ რაღაც შეცდომას დაუშვებდა, არ მოიქცევდა სწორად, არ რჩებოდა დაუშველი. მოხსნიდან მაინც ყველას ცოტა თქვათ, შეიძლება და უფრო კიდე სხვა დასჯადი სახეებიც მიეღოთ რაღაცა. ჩემს პერიოდში არაფერი ისეთი. ახლა ბრეჟნევის დრო მე გეტყვით, რომ კარგი იყო. კაცურად გელაპარაკე. ეხლა მე მოსკოვში დავიცავი დისერტაცია თვითონ. ბაკულევის კლინიკაში დავიცავი. წინა დაცვა სხვაგან მქონდა და მერე საბოლოო დაცვა ბაკულევის კლინიკაში მქონდა. ბურაკოვსკი იყო თბილისელი კაცი. ასავეც მუშინა 2 მეტრიანი თბილისელი კაცი იყო. ხო და რა გითხრათ, ბრეჟნევის შემდეგ ბევრი შეიცვალა ცუდისკენ ხალხისკენ. იყო მზრუნველობა, მე ასე მიმაჩნია, ახლა შეუძლია სხვას, ახლა ვიღაცამ თანამდებობა თუ ჩაიგდო იმ სისტემის დაშლის შემდეგ რაღაც მინისტრობა იშოვა, ვთქვათ, სხვა თანამდებობა იშოვა, ან სხვა რაღაცები მოადგილეობა. რაღაცა ეს თავის საქმეა, მაგრამ მე ასე ვფიქრობ. მე ესე იგი მოსკოვში ესე იგი ვიმუშავე კლინიკაში, რა ერქვა იმ კაცს, მაგარი ქირურგი იყო და მაგ კლინიკაში გავიცანი ბრეჟნევის დიშვილის ქმარი ვიტალი ლუკიჩ, 2 მეტრიანი ვაჟკაცი ბიჭი იყო და იმხელა ავტორიტეტი იყო ეს ბრეჟნევი და მისი დიშვილის ქმარი რაღაც დევიატაევა და ნაკისელი ვიღაცა მისი გამოჩენა სადმე და რაღაც ეს ითვლებოდა რაღაც როგორ გითხრათ, ძალიან თავისებურ გასაფრთხილებელ მოვლენად უნდა გაფრთხილებული იყავი და მისთვისაც პატივი მიგეგო თავისებურ ასპექტში, ყურადღების ასპექტში, ხო და მოკლედ ამან სრულიად შემთხვევით, მაგრამ დამიახლოვდა ძალიან და ხშირად მალე მიახლოვდებოდნენ, მე მალე მიძვაკაცებოდნენ. ინსტიტუტის დირექტორი მიხაილ მიხაილოვიჩ რაგვარი იყო, ავერბახი. გავიცანი და დამიძმაკაცდა მალე ინსტიტუტის დირექტორი. დამირეკავდა ხოლმე. ბიზვიდიანი უხადიტე და წავიდოდით მერე და ეს დირექტორი იზვის და რაღაცა მე არ სვავდი და საბჭოთა ციხის საავადმყოფო რითი განსხვავდებოდა აი 90-იან წლებში შევარდნაძე რომ მეორეჯერ მობრუნდა იმ ციხის ავადმყოფოსგან. ციხის ავადმყოფო. ხო, აი ციხის ავადმყოფოს საბჭოთა პერიოდში და მერე ერთმანეთისგან რითი განსხვავდებოდნენ? ერთი და იგივე დაწესებულება. ამან თუ რაღაც მოუჭირა ხელი და გაამკაცრა სამსახურის სასარგებლო რა ქვია, რომ ეთქვათ აი მკაცრია შევარდნაძე. აი ამ ასპექტში. მე და ედვარდი თითქმის ყოველდღე ვლაპარაკობდით ტელეფონზე. და ეს მერე როცა დაბრუნდა დამოუკიდებელ საქართველოში 90-იან წლებში თუ მანამდე? მანამდე. ხო და აი მე მერე მაინტერესებს. აი 90-იან წლებში როცა უკვე დამოუკიდებელი საქართველოა. თქვენ მაშინაც თანამდებობაზე ხართ. ის ციხის რა შეიცვალა ციხის საავადმყოფოში საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ? ეხლა ერთ რამეს ვიტყვი, უფრო მოუჭირეს ხელი რა. სისტემამ უფრო გაამკაცრა სამსახური რა. ეს 90-იანში უფრო გამკაცრდა? აქეთ მერე შევარდნაძე რო წამოვიდა იმ პერიოდისკენ. ხო და გაამკაცრა ქვია რა. მე ასე მიმაჩნია, გაამკაცრა რამე თუ არც თანამშრომლებისათვის და ეხლა ვთქვათ გაქცევები მანამდეც ყოფილა და იმის შემდეგაც რა გინდ გამკაცრებული ყოფილა. სიმკაცრე საჭიროა თავისა, იმას წესები აქვს თავისი, რატო არ უნდა გაიქცეს და რატო უნდა გაიქცეს და რა არის შეცდომა და ასეთი და რაღაცეები. ედვარდი კარგი ადმინისტრატორი იყო და მომთხოვნი იყო და ძალიან საშიში იყო. დამდობი და ის არ იყო. სხვათა შორის მე კი აღმადგინა ერთი პერიოდი რაღაც გაქცევა მომიხდა პატიმრების და კახათ არ გამაძე მოადგილე დამივერბოვკა რა. ხო და თავისი კაბინეტიდან გაათხრევინა მოადგილემ აფსნაძე და ისინი რო გაიქცენ თუ იცით აი იმ გაქცევა. ხო და ეხლა მე სასამართლოზე მომაწვრენ ძალიან და მე ვუთხარი მე რას მაწვენ ჯერაც ერთი მე ვიყავი უფროსი დირექტორი ყველაფრით. მე ვიყავი სამეურნეო ხაზითაც უფროსი, სამკურნალო ხაზითაც უფროსი, ოპერატიული ხაზითაც უფროსი, სარეჟიმო ხაზითაც უფროსი და ასე შემდეგ ჩამთვალე რაღაცები. სპეციალური მოადგილე მყავდა, რომელსაც ჰქვია ოპერატიული სარეჟიმო, რომელიც მუშაობს გაქცევაზე მარტო და აი ასეთ რა. კაცის კაბინეტიდან გაითხარა. კაბინეტიდან რას ნიშნავს? აი, ხო მზივარ აგერვე კაბინეტში არა? აი ამის ქვემოდან გაათხრევინა რა თავისი. იატაკს ქვემოდან იცოდა რა ესე იგი შეკრული იყო, დავერბოვკებული იყო. გააკეთებინა მაგას კახათ არ გამაძებ იმისთვის რომ ჩემი გაფუჭება უნდოდა რა და ხო არა თქვენს გასაფუჭებლად ხო ამდენ კაცს არ გაუშვებდნენ ციხიდან. ვინა? თქვენ მარტო მიზანი რომ თქვენი გაფუჭება ყოფილიყო ამდენ ხალხს ხო არ გაუშვებდნენ ციხიდან. არა ეხლა მაგ შემთხვევაში ეხლა კახას უჯავრი არ ქონდა 5 კაცი გაიქცეოდა თუ 10 მაგრამ ის დაემთხვა რაღაც სხვადასხვა მიზნები ერთმანეთისა თქვათ პატიმრების მიზნები ვისაც გაქცევა უნდა და ხო და კიდე ანტიპოდურად განწყობილი თანამშრომლები მოღალატეები თუ რაღაცა ასე ზოგს რომელსაც მე არ მომწონდი თქვათ და მტრობდა ასე შემდეგ იმათი და მოხდა ასე რა გაიქცა გათხრევი. მე სხვათა შორის არ გადაუყენები ვარ ჩემი თანამდებობიდან. რამდენი. მე ვთხარი სასამართლოზე ვთქვი მე ამ ყველა სამსახურს ხელმძღვანელობდი და მოადგილე რომელიც ამ ხაზით არის ყველა თავის კაბინეტიდან გაუშვა ხალხი და ეხლა მე ვთხარი მე რატო მზით მეთქი ეხლა თუ კიდე დამზადეთ დამსაჯეთ მე ვთხარი მე აღვიდგენ ჩემ თავს მოული მეთქი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო და ის მოსამართლეები იმან ამან გადახედეს გადმოხედეს და ნუ სწორია რა. სწორი ეგაცია ხო და თქვენ იცნობდით ამ გაქცეულებს იცნობდით? გაქცეულებს კი ვიცნობდი, დიდხანს იცნობ ჩემთან თითქმის წლების მანძილზე თან ვითომ ძმაკაცობდა ეს ჩემთან ის გაფუჭებული ამ აფსნაძე რა. და ლოთი არ მომწონდა სტილად ახლა ჩვენში. ზუგდიდიდან არ ლოთი, მგონი აფსნაძეც იქიდან არის. არ მომწონდა ლოთი და აფსნაძეს მიმართ სიმპათიურად ვიყავი რაღაცნაირად. და მერე არ ქონიათ რამე საუბარი? მერე დამირეკა ერთხელ თუ ორჯერ. მე ბატონ ლაულის გნახავთ თქვენ, მე ვთხარი არ არის საჭირო ერთად ნახვა არ მჭირდება, მე ვთხარი. რაც იყო მე ვთხარი, ჩაიარა. То било, то сплило, никогда не вернешь, მე ვთხარი. ეს რუსული ანდაზა მიუყოლე და აწი რა აზრი აქვს მე ვთხარი მაგას. ისე როგორ გადარჩით იმ დროს ასეთი სკანდალისგან? ედვარდმა დამიცვა. უფროსად ამტოვა ეს. სხვა დროსაც ყოფილა გაქცევა რეზბალნიციდან? ხო. რეზბალნიციდან. ან ციხიდან, აი რაც თქვენ. უამრავი. ძალიან ხშირი გაქცევები იყო საგამომძიებლო იზოლატორიდან. ძალიან ძნელი გასაქცევი იყო ციხის დახურული კრიტიდან, მაგრამ თითოეულა რაღაც ასეთი გაქცევები იქედანაც ყოფილა. ხო და როგორ გარბოდა ხალხი, ანუ შეკრულები იყვნენ ვიღაცასთან, ამტვრევდნენ რაღაცას, ანუ გაქცევის გზა რა იყო? მექანიზმი იყო ამიდან ამაზე, აი ეს რაღაცა თქვათ გასათხრელია, გასატეხია, გასახსნელია, კედელია, კარებია რაღაცა. ის იმას ევალებოდა, ის იმას და თანხას აძლევდნენ, აი ამ ყიდულობდნენ ამ დანაშაულ ქმედებებს, ხო და ასეთნაირად ბოლოს იკვრებოდა წრედი და თქვენ დროს ციხეში ლოთისთან ერთად ჯაბაიოსელიანიც იჯდნენ ზვიადისტებიც, იჯდნენ მხედრიონელებიც. ესენი როგორი პატიმრები იყვნენ და რითი განსხვავდებოდნენ, თქვა დანარჩენი პატიმრებისგან? ერთ რამეს გეტყვი, მე და ჯაბა მაგრად ძმაკაცობდით. გიჯდებოდა ჯაბა ჩემი გულისთვის. ის ციხეში გაიცანით ერთმანეთი იმ პერიოდში თუ მანამდე იცნობდით? მე და ჯაბა გავიცანით ძალიან წლების წინ. ჯაბა იყო ტუბზონაში. იყო პატიმრად რა ტუბზონაში. არაფერი ტუბდა ის არ ქონდა, ჩააწყობდნენ ხოლმე ვითომ. ტუბერკულოზი რაღაცა და აწყობდათ იქა რა, ანუ ქურდი იყო და რაღაცის კრიშის ქვეშ უნდა ყოფილიყო, რომ დაცული ყოფილიყო თვალსაზრისით, რომ არ დაევლოთ ხელი, უცბად არ გაეგდოთ შორეულში და იმაში. აქ ციხეში იჯდა ეს ტუბზონა ციხეა? ციხეში იჯდა ჯაბა, როცა გაიცანით თავის დროზე ტუბზონა. თავიდან მე გავიცანი ტუბზონა ქვია, ქსანშია ტუბზონა. ანუ ციხეა ეგეც და ციხეში იჯდა. ტუბერკულიოზული კოლონია. იქ გავიცანი. ხო, იქ რაზე იჯდა ჯაბა, ხო არ გახსოვთ? ჯაბა თავიდან იჯდა სულ მკვლელობაზე. მე როგორც ვიცი, მერე ქურდობაზე იღიშა. ხო, რა, მერე წიგნები დაწერა და ესე. თქვენ რა ურთიერთობა გქონდათ პირადად და რა შთაბეჭდილება დაგჭათ ჯაბასგან? ჯაბას მე ძალიან უყვარდი. მე ძალიან დიდ პატივს ავცემდი, განათლებული კაცი იყო, თვითგანათლებული. მისი და ლილიოსელიანი თეატრალური ინსტიტუტის ესე იგი დირექტორის მოადგილე იყო, საწყალი რამდენს დადიოდა ჩემთან, ორი სიტყვა მეთქვა რა თავის ძმაზე. ამბავი მიმეტანა რა. აი წიგნები მოქონდა ხოლმე და ისა და ხო და რა ვიცი, მე ჯაბას ძალიან უყვარდი რა, ძალიან დიდი ხათრი ქონდა ჩემი რა. თუ სადმე რამე ადგილი გამოშლებოდა, ყველგან მე იმას მიშვებოდა ხოლმე. აი მე მერე ჩამოიყვანა ედვარდი. ედვარდი მოიყვანა, უკან დააბრუნა და სიგუა და ესენი რო იყვნენ ჯაბა ერთად. უკან დააბრუნა და ადგა ამ ედვარდი და გველი არ არის კაცო ეხლა აგინდი დაიჭირა ციხეში შემოაგდა. რო იყო თვითონ ჯაბა რამდენჯერ დამიბარა მისი მოადგილეც გამომიგზავნა დაადე ხელი სად გინდა. ხო და მერე ბოლოს ჯაბა ჩემგან განთავისუფლდა სულ ბოლოს ბერიძე რო იყო მერაბ კოსავას დედა იმან განთავისუფლა შეწყალების კომისიაში მუშაობდა ის მაშინ და მოუტანა შეწყალების ისა რა ქვია ორდერი და იცით რა მაინტერესებს ბატონ ავლის რაღაც პერიოდში თქვენს თვალსაწიერში მიხეილ სააკაშვილი ჩნდება. ის ციხის იუსტიციის მინისტრია და ციხეებში რაღაცეებს აკეთებს. თქვენთან რა შეხება აქვს მიხეილ სააკაშვილს და საიდან იწყება თქვენი ურთიერთობა? მე და ასლან აბაშიძე მეგობრობდით ძალიან. არ ვიცი საიდან, მაგრამ ერთი ჩემი საერთო ნაცნობი გამომიგზავნა და თან ტელეფონზე დამელაპარაკა, ბატონო აოლისო, როცა მოახორხო, ჩავაბრძანდით ბათუმშიო, მე ძალიან მინდა თქვენთან გაცნობაო. კი ბატონო ასლან, თუ გინდა მანქანას გამოგიგზავნი. არა, მანქანა მყავს კიდეც მეთქი, მემსახურება კიდეც, მაგრამ ჩემი ჩამოვალ მეთქი, დავგეგმოთ როცა ორი ესვის მისაღები იყოს მეთქი და ასე შემდეგ და ახლო ვიყავი. რაღაც მოვწონდი ძალიან და გამისვო ნახა მერე აღორძინების კავშირი ქონდა მაგას რა. ამის თავმჯდომარედ დამნიშნა თბილისის. ხო, ორი თუ სამი ოფისი მქონდა, ფულებს იხდიდა და ოფისის სასარგებლოდ და ნუ ახლა მე ჩემედრო დამეხარჯა და მესარგებლა და თანამშრომლები იმწყავდა საახლობლო ზოგს შიმშილი თუ მტებოდა ცოლშვილი და ჩემთან რაღაც საქმეებზე დავნიშნე და აი ესეთნაირად ვარჩენი ხალხს და ხელს უწყობ. მე ძალიან მომწონს ასლანი და თვითონაც რაღაც კაი განწყობილობით იყო. ასლანი პატარა კაცია, მაგრამ კაცი ჭამია რა, მკვლელია. მაგისი შემშინებელი კაცი არ არსებობს, მაგა ხო მოკლა იქ, იმას უნდა და დავერბუკებული ვიყვნენ. აი ესე ვითომ ტორტი უნდა მიერთმია და ქვემოთ ის ქონდა რა ქვია, იარაღი, რევოლვერი და ვითომ ტორტი სანთლების დაბადების დღეს ულოცავდა ვითომ ასლანს და შედიოდა და ვიღაცებმა ავცნოს რომ რევოლვერი აქვს ხელშიო მოკლასიბებს და შეაღო კარები თორე ესროლა და დააგდო იქვე რა. ხო და აი ესეთი კაცია, ვაჟკაცი. ზოგი ვერ გააკეთებდა ამას, არ გააკეთებდა. ძალიან დიდი ხათრი ქონდა ჩემი. ასლანი და მე ერთ დღეს მოგცა გაფუჭებულმა მიშამ თორე კარგად ვიქნებოდი ეკონომიურად, კლინიკაც მექნებოდა ჩემი და გამიკეთებდა ბატონი ასლანი. ხათრით იყო. და მიშასთან რა ურთიერთობა ქონდათ ამ პერიოდში? ანუ ხო, აი როცა იუსტიციის მინისტრად ინიშნება და თქვენ ისე ვაკეთებთ. ერთ რამეს გეტყვით. მე არასდროს არ მომინდობია მიშასთან სიახლოვე. თვითონ სულ დახვანცალობდა, სულ ცდილობდა რომ რაღაც რა გინდა ასლანთან ჩემთან გადმოდით ნაციონალებში და ისა და არ მინდა მე უთხარი დიდი ხანია იქედან მოვდივარ და რო არ მოგატყო არც თქვენ ნაციონალები და არც ის მინდა, მაგრამ იმ კაცს უყვარვარ პატივსცემს და ეს დიდი ხანია მოდის და მე ურთიერთობას ვაფასებ მეთქი მე უთხარი რა არ მშია არ მწყურია მე უთხარი და და მერე რა მოხდა აი ვარდების რევოლუციის შემდეგ? რატომ ვერ დაალაგეთ მიშასთან? მე მართალი გითხრა, მიშა არ მომწონდა არასდროს. მიშა არის ყალბი. არც სომეხია, არც ქართველია, არც ქურთია, ვინ არის, რა ვიცი. არასანდო ტიპია. ძმაკაცის ცოლებზე რო ნადირობდა და რაღაცებზე. ასეთი არ ვიცი ახლა როგორ ძმაკაცის ცოლს რომ და ოჯახში შეხვალ და სხვანაირად შეხედა ვინმეს, იმ კაცს მოუკლავ არა თუ არ ახლოვებდა. მიშა იყო, რა ვიცი, როგორ გითხრა, რაღაცნაირი ყველაფერს დახარბებული კაცი რაღაც, ყველა როგორმე მოესწრო და ასე შემდეგ. და რა ვიცი ახლა ქალები კი აქებდნენ ზოგიერთი ნაბოზარი ქალები, კარგი მამაკაციაო და რაღაცეებიო. ხო, ახლა ჩემთანაც საუბარში. თქვენ ყავდეთ ისე მე ვეტყოდი ხოლმე და რა ვიცი ახლა. ხო და ჩემთან თვითონ ცდილობდა ახლობლობას სხვათა შორის, მაგრამ არ მიიღო გულმა რაღაც არ მიიღო. ახლაც ვიყავი ვივამეთში და ის ინო ნადირაძე, აგვარია ჯემალი, კლიკური დირექტორი, ჩემი ახლობლები არიან, საახლობლოა. ხო და არ გინდა შენი ძმაკაციო ნახო დირექტორმა მითხრა. ნახავ მე ვთხარი და შევედი ნახე და ვითომ ცრემლი გადმოუვარდა. მიშა რა ფირისია. ნახეთ ახლა? კი, ესა 3-4 თვის წინ. და ნახე რა მაინც ახლა. რაო რა გითხრათ? რაო რა გითხრათ? არაფერი არ თქვა, როგორ ახარ მეთქი და რამე ხო არ გჭირდება მეთქი? არა, მადლობელი ვარო ამათი. ხო და რა ვიცი თუ რამე გინდა, მე ვთხარ კოლეგები არიან, მეგობრები არიან და სხვათა შორის მეთქი პატივს გცემენ შენ მეთქი მე ვთხარი. საჭირო იყო ეს რიტუალი და ვთხარ, მადლობა დიდია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რამე ხო არ არის ისეთი, რაც გამოვრჩა და ამ გადაცემაში საინტერესო იქნებოდა, რომ დამატებული იყოს. თვითმფრინავის ბიჭები ვახსენეთ, ხო? კი, ვახსენეთ. ხო. შემდგომ ეს დურუზე ვთქვით? დურუზეც ვთქვით. ხო. ქალპატიმრებზე არ გვითხოვს. ბატონო? ქალპატიმრებზე არაფერი არ გვითხოვს. აი, საბჭოთა კავშირში ქალები რის გამო იჯდნენ ციხეში? ქალები ყველანაირ დანაშაულზე იჯდნენ. მაინც ძირითადად ბევრი ნარკომანიაზე იჯდა. ქალებიც? კი, ნარკომანიაზე იჯდა. ბევრი ძირითადად კორუფციული ათასი სხვადასხვა რა ვიცი დანაშაულები. რით განსხვავდებოდა ქალი და კაცი პაციენტი პატიმრები? ქცევის დონეზე, რა თქმა უნდა, ბიოლოგიურ განსხვავებას არ გულისხმობ. თქვენი დაკვირვებით. ერთ ამბებს ვიტყვი, რომ ქალი პატიმარი უფრო ჭირვეულია და ყოველთვის ცდილობს ამ შექმნილი სიტუაციიდან ბოლშე ვიუდით რა, მეტი რაღაცა სარგებელი ნახოს რაღაცით ამ თქვათ თავისუფლების ასპექტში, ამ თქვათ რაღაცნაირად ფინანსური პლანითაც და ყველა კვების თვალსაზრისით და გაჭირვება იყო კვების ხარჯითაც და ასე შემდეგ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ ბატონო იაგო, მე ძალიან კარგი შთამბეჭდილება დატოვეთ. ნიჭიერი კაცი ხართ, კაი შესახედი კაცი ხართ, კაი ქართველი ხართ. მეტი რა გიმადლობ.